ეს გადაცემა live კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. Radio Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ და Facebook-ზე უყურებთ გადაცემას live კომენტარი გიორგი გასვიანთან ერთად. დღეს სამშაბათია, FM 92-სა და 3-ზე გვისმენენ ჩვენ რადიო მსმენელები და რასაკვირველია გვიყურებენ Facebook Live-ზე. Მაშასე, უკრაინაში ომია, ერთ თვეზე მეტია გრძელდება ეს ომი და ჩვენი გული უკრაინელ ხალხთან ერთად არის. Მაგრამ საინტერესოა კიდევ ერთი რამ, რასაც უკვე მე მაგალითად ყოველდღიურად ბაწყდები. Მე ძალიან მე რამდენიმე უკრაინელთან მომიწია შეხება, ერთ-ერთი მათგანი მაგალითად გადაცემაშიც მყავდა სტუმრად, ისინი არიან უკვე დევნილები და ზოგიერთ მათგანს აკავშირებს ფესვები საქართველოსთან, ასე რომ მათ მეორე სამშობლოში ჩამოვიდნენ, რადგანაც სხვაგან წასულა ვერც კი წარმოედგინათ, თუმცა აქ ჩამოსულებს ასევე რა ვიცი, ლამის ლოცულობენ იმისთვის, რომ აქაც არ განმეორდეს მსგავსი რამ, ისევე როგორც რამდენიმეჯერ განმეორდა. Მოკლედ, მეგობრებო, დღეს მე შევარჩიე თქვენთვის გამორჩეული სტუმარი, ბატონი დათო ევგენიძე, მუსიკოსი, ხელოვანი, არტისტი, რომელიც ისაუბრებს და იტყვის იმ ომის საშინელებაზე, რასაც ჩვენ ვხედავთ. ბოლო პერიოდში, სანამ უკრაინაში ომი დაიწყებოდა, ბატონი დათო ძალიან ხშირად პოსტავდა თავის Facebook გვერდზე ფრაზას აფხაზეთში და სამაჩაბლოში დაბრუნებაზე. ფრაზებს, რომელსაც ის ლექსის სახით, ანუ გარითმულად გვთავაზობდა და თითქმის აი ყოველდღე ამ პოსტს წერდა ხოლმე და რაღაცა აი გულანთებულობას უფრო მეტად აღვივებდა თავის მკითხველში და მე მინდა ახლა ბატონ დათოსთან გადავიდე, აქვე გეტყვით, რომ გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენ ჩართვა გვექნება უკრაინიდან და სპორტსმენი მირო ვანაძე მოგვიყვება იმ ბოლო ცნობებს, ბოლო დეტალებს, რასაც თავის თვალით ხედავს უკრაინაში, კიევში, სადაც ის დგას და ასე ვთქვათ იღებს კონკრეტულ ვიდეოებს, ჩართულია ინფორმაციულ ომში და ასევე ეხმარება ჰუმანიტარულ საკითხებში უკრაინელებს. მოგესალმებით, ბატონო დათო, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან რთულ პერიოდში გვიწევს ცხოვრება, განსაკუთრებით ახლა, და მე მინდა თქვენი გულის ტკივილი და თქვენი ფიქრები მოისმინოს მაყურებელმა. თუ აი რას ფიქრობთ სწორედ აი ამ პერიოდში, როდესაც ომი მიმდინარეობს უკრაინაში? Ну, ყველა ნორმალური ადამიანი შეიძლება ფიქრობდეს ამ საშინელებაზე, რაც უკრაინაში ხდება. ერთადერთი რაც განშვიდებს არის უძაგნო ფორმა თანატბორის. Ამ შემთხვევაში მე როგორც მუსიკოსი, მუსიკა უნდა გახდეს ქმედითი და გადაიქცეს იმ საქმე, საქმე ქვედა საქმე და გვერდზე დგომას უკრაინისთვის, რაც მაგალითად პირველმა საზოგადოებრივმა ანკეტა მარათონი, სადაც ძალიან ბევრი მუსიკოსი იღებდა დანაწილეობას და 100-300 თანხა შეგროვდა, რაც გადაეგზავნა თითოეულ დასახმარებლად. ასევე საზოგადოებრივი დაცვის ასოციაცია გერან, მოლდავეთის ასოციაცია მორასთან ერთად გააკეთა ფონდი, შეაგროვა სერიოზული თანხები და დალახმარებით დევნილებს მოლდავეთის საზღვარზე. მე გეგმა 16 აპრილს ფონდის სასახლეში დიდ კონცერტს, ძალიან ბევრი ვარსკვლავი იღებს მონაწილეობას, ძალიან ბევრი ბენდი, სადაც ყველა ბილეთები, რაც გაიყიდება, გადაირიცხება უკრაინის საელჩოსთან შეთანხმებულ ანგარიშზე, ეს მერის მხარდაჭერით იქნება და ასევე მარათონი იქნება პირველ საზოგადოებრივ ზონებში, სადაც გადმოცხული თანხები ყველაფერი გადაირიცხება ამ ანგარიშებზე, რომ დაახმაროთ და ყველაზე დავუშვით უკრაინის ხალხს, რომლებიც საშინელ ტანჯვაში არიან აი ამ საშინელი ომის გამო. დიახ, აი თქვენ ხლა ახსენეთ, რომ თქვათ არაფერი არ გვაქვს იმის გარდა, რომ ვიყოთ სოლიდარულები და რაც შეგვიძლია ვაკეთებთო, როგორც მედიის საშუალებით, ასევე კონცერტების მეშვეობით. ჩვენ სხვათა შორის ტელეკომპანია იმედიც ჩართული იყო, მეც გავაკეთე ერთი საქველმოქმედო გადაცემა და ასე შემდეგ. ჩვენ ვეხმარებით უკრაინელ ხალხს და ვცდილობთ ყველანაირად გვერდით დაუდგეთ მათ, მაგრამ მე მაინტერესებს, აი თქვენ უკვე რა ვიცი რამდენიმე ათეული წელია, რასაც უყურებთ
თქვენს თვალწინ რაც ხდება, ჩვენს თვალწინ რაც ხდება, უკვე ესე იგი ამ ოკუპაციას ჯერ არ აქვს და ფაქტურად ოკუპაციის პირობებში გვიწევს გაღვიძება ყოველდილას, ხომ? ჯარისკაცებით განან ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე რუსი ჯარისკაცები და მუდმივი საფრთხის ქვეშ ვართ ყოველთვის. მე მაინტერესებს, რამდენად შესაძლებელია ხომ არ დაკარგა თუ არ ვიცი აი დაუბერდა იგივე თუნდაც ცივილურ თუ თანამედროვე საზოგადოებას ეს რაღაცა მიდგომები, რითაც ის მაგალითად შეებრძოლებოდა აი ესეთ დიდ ბოროტებას. ანუ როგორც ჩანს, არც განვითარება, არც ცივილური აზროვნება, არც 21-ე საუკუნე, არც იგივე თუნდაც ხელოვნების ენა იქნება ეს თუ საერთოდ ყველაფერი რო გავაერთიანოთ, ხო? ვერ აჩერებს იმ ბოროტებას, რასაც ახლა დღეს ვხედავთ 21-ე საუკუნეში. აი თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? აი როდესაც უყურებთ და ხედავთ უკრაინაში შეიჭრა ამხელა ქვეყანა, ბომბავს მშვიდობიან მოსახლეობას, კლავენ ბავშვებს, მაგრამ თან უკვე დამარცხებისთვისაც განწირულია, რამდენად ახლა უკვე ინფორმაცია ბრწელდება საერთოდ ქალაქებიდან უკან იხევენ. როგორ ხედავთ ამ ომის გაგრძელებას, ასე ვთქვათ? დიახ, გისმენთ. ეს რიჩი ვიხმა. გისმენთ, ბატონო და. ეს არ ხდება პროტოზდამე. პოროტების ბრძოლა საუკუნეების მანძილზე. ორი ომი და კაცკლა არის წარმოუდგენელი. და დაძველება ბრძოლის ხერხების არ არსებობს პოროტებასთან, ეს არის სამუდამო და ყოველწამიერი ბრძოლა. ჩვენ 30 წელი ამ ბრძოლაში ვართ. დაძლებული 50-იანი წლების დასაწყისიდან ვერ ვარგზო და ჩვენ ტერიტორიების მესამედი ოკუპირებულია და ეს ბრძოლა არ წყდება. უბრალოდ ფორმები არის სხვადასხვა ამ ბრძოლის. ქართულ ისტორიას თუ გავიხსენებთ ჩვენი მეფეების, სადაც საბრძოლოები იყო ქართველი ხალხი ბრძოლობდა, სადაც დაუშვათ იყო მომენტი, როდესაც გასაჩერებელი იყო, ჩერდებოდა. უყურებდა მსოფლიოში როგორ იყო დაუშვათ ირანის იმპერიასა და თურქ-სელჩუკებს შორის ბრძოლის დროს, რა პოზიცია დაეკავებინა ჩვენს მეფეებს და არ ეშინებოდა სხვადასხვა ჩვენი მეფეებს, არც დავით აღმაშენებელს, არც გიორგი ფრინველს და არც თამარ მეფეს, როგორ მოქცეული იყვნენ. ჩვენ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ და დღემდე გვაქვს ჩვენი ენა, ჩვენი მამული, ჩვენი სარწმუნოება და საქართველოს არასდროს არ დაუხევია ბოროტებასთან ბრძოლაში. ყოველთვის პირველთვანმანი იყავით სამდე დავშლილი გრევის დროსაც და ჩვენ იყავით ისევე, რომელმაც ენა შეუმართინა დანარჩენ ხუთმეტ რესპუბლიკას 78 წელს თუ დახსოვთ. ჩვენ ყავით იმ 9 აგვისტოს სისხლი გავიდა თბილისის დროს ამ დაკავშირი დამგრეულიყო. ჩვენ ყავით იმ პირველებმა დავკარგეთ ტერიტორიები 90-იან წლებში და ჩვენი ეს ბრძოლა გრძელდება დღევანდელ დღემდე. და სამწუხაროდ იქ შეიწირა აფხაზი ხალხი, რომლებიც ჩვენი ძმები არიან და დები და ქართველები. ჩვენ იარაღით არასდროს აღარ დავბრუნდებით აფხაზეთში, ჩვენ დავბრუნდებით როგორც მოძმე ხალხი ჩვენი საქართველოს ტერიტორიაზე. აი ამ პათოსში აბსოლუტურად გეთანხმებით 1000%. მე მაინტერესებს უბრალოდ აი როგორ ხედავთ ამ ომის განვითარებას? არის შანსი იმისა, რომ მაგალითად შეიცვალოს რეალობა? ბოროტება აუცილებლად დამარცხდება. ეს არის ამ წამს უკვე მერამდენე ომი არის ამ ხელისუფლების, რომელიც რუსეთში არის, ბოროტების ხელისუფლება. და ეს შეიძლება იყოს უსასრულო, ეს უკრაინა არის ეს ბოლო წერტილი, რომელი სადაც დასრულდება ამ ბოროტების ეგებული. სადაც საქართველოს იღებს მონაწილეობას, რა თქმა უნდა, ყველანაირად როგორც შეუძლია. და მსოფლიოს დანარჩენი ქვეყნები, მე უკრაინის პრეზიდენტის განცხადებებს როცა უსმენ მსოფლიოსთან დაკავშირებით, როცა ითხოვს უფრო ქმედით, უფრო მეტი მოქმედებას, დასავლეთის ქვეყნებისგან აბსოლუტურად ვეთანხმები, იმას რესურსიც მეტი არის და ძლიერებაც მეტი აქვს. და უფრო მეტი ჩარევა უნდა მოხდეს, მაგალითად ჩაგდებენ საჰაერო სივრცეები, აიბომბებოდეს ეს მშვიდობიანი ქალაქები და ყოველ წამს არ იყოს მსხვერპლი უდანაშაულო ბავშვების, ქალებს და მოსახლეობის. მე მგონია, რომ ეს ომი მალე დასრულდება და გაიმარჯვებს ის ცივილიზებული სამყარო, რომელსაც უნდა აკეთოს სიკეთე.
Ai tkuen bolo periodchi zalen khshira da khsenebdit abkhazetsa samachablos leksebs tsert kholme da socialur kselshi gviziarebt kholme amas. Me ma intereseps ramolodini gakvt im shemtkhovashi tuki ai rogorts bolos akhsenet dasruldeba ukraineli khalkhis gamrjobit es omi. A rogor fikrobt ase martivad sheizleba mokhtes igive deokupatsia? Da, cum am unde? Mă general, alții vă dau unde, dar pozitiv, seama ce a vrut și dau unde, și domnia nat, omul de gastronom în zgare și mă general, mi se, dimitru, tu, da, marți. Rogur Chan. Da, tu, ala, mă că dacă politic, am fumat, da, fumat, nu mă ținut, eu mi s-am părut zgare, te bazezi sau mi, dar cum vreți, uite, am unde, bici, uite, dacă nu te întorci. Tiah, tarari s-a mers. Mi-am lexat, scrat, fui eu, pe polul. Visa de ari, s-o, a, nu de ori să cer și eu pe la balache, mi dau să vin și când am copiat la ea. Chiar tu schimbi, mi dau să vă dau să vă dau să vă dau teritoria magra. Mi chita ca o mai țar copii la mine, care ați vrut. Visa de simța, pe tine, să vă ce întreau masa, ara, apt. Am uit un stilop, romes polul primă, dar așa, de trebuie să mă atâta teritoria, mi-e dau o țivă de când am vrut. Mă mai zgonia rom, scanut cu ateli sa ocupațio regime, bine, asa sa ahorțeleps ruseti, dar rusul heli supleba. Imdenet mzapri, iar o să ar tot arme gule, baro, tunda traviți, ai bauși azrone basroiți, hutițele s bauși mațchi, icis raris ruseti, ras nișnaus ruseti. Ședile pe scoarame sunt nici n-au de mai ține ta obiectul ăsta, magram, ucoe, patare obiectul ăsta, n-am dat salsa ha, ismai ții, androm, rusetii ari sunt ocupanti. Mă ubralot, mindec, ithot, tu când mă sa zreba, sa cartuelos, kceva standa, ca și rebit, politicur, asept cu at, ai am tazalian, tazabul politicur, vitare bași. Bevri criticosi, caus, heli suplebas, rasa cu iruelia, da, asevi, ariana, da, mie nebivit, sambo, pentru ce. Ძალიან ფრთხილად უნდა მოვიქცეთ აი ამ სწორედ ამ პერიოდში. Აი თქვენ როგორ ხედავთ, სწორია თუ არა ხელისუფლების ნაბიჯები, ან თქვათ არის თუ არა რამე რაც არ მოგწონთ და სხვანაირად შეიძლებოდა რომ ყოფილიყო უკრაინასთან მიმართებაში. ლაპარაკი დაუშვათ სხვისი სახელის. ძალიან ძალიან რთულია, მე ამ ისეთ თავარანეს. დიახ. დღეს საქართველოს არა ის დრო Petrus Hidze, Gasavelu, Tresaris, Makra Petrus Hidze, Sakatulus, Gasavelu, Schwen, Alba de Tiro, Orisa, Tishiva, Dacci, Tesu, Rusu, Radi, Tesu, Cisca, Tesu, Dai, Cisna, Italia, Belgia, Tesu, Tesu, Ariza. Am uitat un rost, Tres, Nimacinia, Siptrile, Aran, Gasakitski. Siptrile, Aran, Gasakitski, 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 Da, trebuie să avem, magari, dacă avem gaza bauși, că ședere pe nivoi, dar avem să avem partii, mis, gamă pe ei, bauși, mis, grupțele proteste, partii ori nișit, la birouri partii, ați avut la ecodor, mai politicuri, suburile, ați avut la ecodor, bine, cine dau și eu, trebuie să facă tot ce e nevoie, ca e tia nevoie, e tot goma. Ai გაერთიანებაში razgulishmobt გაერთიანებაში არის რაღაც ხედვები რაც მაგალითად არ მოსწონს ოპოზიციურად განწყობილ საზოგადოებას და რასაც უჭერს მხარს ხო დიახ ხო მე დავაწყე სანქციები მე მაგალითად არ მახსოვს რომ ვაგნისტოს რომელიმე ქვეყანამ რამე სანქცია დაუწესა რუსეთს ჩვენი ომისთვის თქვენ გახსოვთ მაშინ არ იყო სანქციების ასეთი დიდი ტალღა პრინციპში ეგეთ შეგვიძლია აღვნიშნოთ Am să Sankcije, Chuen, am ucis, nu credeam că o să fie, pentru că nu credeam că sigur era de 6 poate vreun bipost, ipunem, ai să fie, isieli, la super, ai să gășim o câteva, să gata o să gășim o mașină, ar să fie. Mi am absolut, ar să fie problema, nu sunt sigur, dar ar să fie problema, nu sunt sigur, ar să fie problema.
Diah, absolutul mesmis. Tkuen, rogorc, helovani, rasit, uit, armogit geniat, raime tipis urtir toba, cartuele psada rusep șoris, culturul icutrit. Aia m-a omis șemdek. Am zis pasul, că va fi teoretic, o să-l vadă, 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 să-l vin ceșmarita, dahvarele, șemonista, marțul de miliard, nu se titan, da, vin, talus finanțului, arată probleme, nu se poate. Este atent în probleme. Da, ai culturul urtie, tu vei să ce e, sportist, stark, și am zera spicrot. Nu, me, spis mai greu, vreau să vorbim la pare, că me ce e poziția, am o categorie, te-a salvat zels, uare, tu ce e, bani, te-ai dat, mă zic, mare, istia, și Adon dat-o, Homar Gautraime, tundac, Čana Hatiu, Tan Lexi, Rita Čekizlija, Tan Taurot, Čveni Čartva, se odkot. Abhazet da same čabloze. Tu gahso od zepira traja. Ako mogu tukame, Arčevani Sigetria, Arčevani Aris, Erti. Erta tu imot dabrundeva, same čablo Abhazet. Zalien didi madlobam, tkoen. Didi madlobă, am situat-o, didi madlobă, ce-ar fi stuis. Madloba didi, dagemši dobebit, da, kisurept zarmatebeps, განსაკუთრებით იმ მარათონში, რომელსაც აპირებთ კონცერტებში, საქველმოქმედო კონცერტებში უკრაინელების მხარდასაჭერად. Ეს იყო ბატონი დათო ევგენიძე, რომელიც ჩაგვერთვა პირდაპირ ეთერში, ვიდრე მეორე სტუმარი ჩაგვერთვება გეტყვით იმას, რომ ესე იგი, ну, გვაპატიეთ თუ კი რამე ხარვეზი იყო, იმიტომ რომ ტელეფონით ერთვებოდა ჩვენი სტუმარი და ინტერნეტი ქმნის ხოლმე ხანდახან ამ ხარვეზებს. Რაც ახლა აღნიშნა ბატონმა დათო ევგენიძემ, ძალიან ხაზგასასმელია პირდაპირ ვიტყოდი, იმიტომ რომ ხაზგასასმელია სწორედ იმის გამო, რომ ადამიანები, რომლებიც არათუ არ ცდილობენ გაერთიანებას, არამედ პირიქით, სწორედ ამ საომარი სიტუაციის ვითარების პერიოდში ცდილობენ უფრო მეტად
ნავთის დასხმას, ასე ვთქვათ, ცეცხლზე და უფრო მეტად გაღვივებას შუღლისა საზოგადოებაში, რაც მიმაჩნია, რომ არის ძალიან არასწორი, არ ვიცი, ნებსი თუ უნებლიეთ ეს ადამიანები იღებენ თავის თავზე იმ, ასე ვთქვათ, ცოდვას, რასაც ქვია საზოგადოების დაპირისპირება, მაშინ, როდესაც ერთიანობა საჭირო. Და მით უმეტეს, თუ კი შევხედავთ უკრაინელ ხალხს, დავინახავთ, თუ როგორი ერთიანები არიან ისინი. Მართალია, გააერთიანა სამშობლოს სიყვარულმა, ეს ძალიან მაღალი ღირებულება და ფასეულობაა, თუმცა აი გასაჭირში მოუწიათ სამწუხაროდ მათ გვერდით დადგომა ერთმანეთის და ისინი ალბათ გაიმარჯვებენ კიდეც ამ ბრძოლაში. Და ჩვენც ნუ აღმოჩნდებით ისე, რომ მერე ბოლო წუთას მოგვიწიოს მხოლოდ გაერთიანება, ვიყოთ მშვიდობაშიც ერთიანები. Მაშ ასე, მირო ვანაძე გვერდთება ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში. Მირო ვანაძე, რომელიც არის სპორტის წარმომადგენელი და უკრაინაში იმყოფება ის და ჩვენ არაერთხელ ყავს ის ჩართული, ჩემს გადაცემაში პირველად არის და არაერთხელ ყოლია ჩვენ გადაცემებში სტუმრად. როგორც ხედავ, მას ახლა აცვია კადრში, ხედავ, ესე იგი აცვია სამხედრო ფორმა. Მირო, ვიცი, რომ იქ ეხმარება ადამიანებს, აშუქებს, მოვლენებს, ინფორმაციულ ომშიც ჩართულია. მოგესალმები მირო და მადლობა, რომ ხარ ჩვენ სტუმარი. მოგესალმები, მოგესალმები. როგორი ვითარება კიევში, შეგიძლია გვითხრა და შენ თვითონ აქამდე არ მინახი ხარ ამ სამხედრო ფორმა გაცვია და ანუ ბრძოლებში ხო არ ჩაერთე? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის და მინდა ვისარგებლო თქვენი შემთხვევით და მიუსამძლო თელ საქართველოს, უკრაინას და დავით გოგბეჯიშვილის ოჯახს, რა თქმა უნდა. Ჩვენ დავკარგეთ გმირი. Ჩვენ ერთად ვიყავით ილპენში, მე დილით გამოვედი და ინგილით. ვისთან ერთად იყავით? დათოსთან. დავით გოგბეჯი. მართლა? იცნობდი პირადად დათოს? მე მომეცა იმის ბედნიერება, რომ გავიცანი ადამიანი, რომელიც იყო ძალიან დიდი პატრიოტი. შემიძლია მას უწოდო ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი, ვისაც უყვარდა ყველაზე მეტად ალბათ სოხუმი, აფხაზეთი, ჩვენი საქართველო. ის ძალიან ის ასაკში იყო ასაკოვანი და მან როცა მე მას შევხვდი სადგურში, ეგრეთ წოდებულ ჟდევაგზარში და მე ანუ ჩვენ გამოვიყვანით, ის ერთად წავედით ჰილპენში. მე მქონდა იმის ბედნიერება, რომ მასთან მესაუბრა, გამეცნო ახლო 3-4 დღე ჩვენ ერთად ვიყავით და ანუ ბედნიერება, რომ მასთან ერთად ვიყავით ბრძოლის ველზე. მე მასთან შედარებით არ შემიძლია უწოდო ჩემ თავს მე ბრძოლი, მე რიგითი მოხალისე ვარ, მაგრამ დავითი იყო ჩემ თვალში ერთ-ერთი გმირი და ჩვენთვის ის ყოველთვის იქნება ცოცხალი. გეთანხმებით მაგ პათოსში თავი და ბოლომდე, განსაკუთრებით სოხუმელებისთვის გასამაგებული ტკივილი ალბათ, როდესაც ჩვენი ომში ნაბრძოლი ჯარისკაცები დღეს იღუპებიან უკრაინაში, მაგრამ აქვს ამას რა თქმა უნდა მეორე მხარე. ეს არის ბრძოლა თავისუფლებისთვის და ნამდვილი გმირობა, როცა ადამიანი საკუთარ სიცოცხლეს, როცა ის იღებს გადაწყვეტილებას, რომ წავიდეს ომში, იმას უკვე გადაწყვეტილი აქვს, რომ თავის სიცოცხლე სასწორზე დადო. სასწორზე კი არა, ანუ სამშობლოსთვის გადადოს, ასე ვთქვათ, უკვე რაღაც დოზით გადადებული აქვს. მირო, გვითხარი, შენ ზუსტად რა მონაწილეობას იღებ, როგორც მოხალისე ომში? ანუ იცი, ბრძოლა ავტომატიკ გიჭირავს თუ უბრალოდ თუ რაიმე მისიაში იღებ მონაწილეობას? ჰუმანიტარულ, ანუ როცა დავითი ჩამოვიდა იმ საღამოს, ბიჭები მიდიოდნენ ილპენში. მე პირველად ავიღე მაშინ ავტომატით ჩემს ყურებაში ხელში და შეუერთდი ბიჭებს, წავედი ფრონტის ყველაზე ცხელ წერტილში წინა ხაზზე. ჩვენთვის ყველაფერი გასაგებია, დიდი პროფესიონალიზმი არ ჭირდება იმას, როცა ხედავ აგრესიის მხარეს, რომლებიც კლავენ ბავშვებს, ქალებს და ანადგურობენ ყველაფერს, იქ მარტივად უნდა მიიღო გადაწყვეტილება, არ ჭირდება მას დიდი პროფესიონალიზმი. რა თქმა უნდა, მე დამეხმარე ჩემი მეგობრები იმაში და ის ვეტერანი მებრძოლები სოხუმიდან ძალიან ბევრი არიან. სამწუხაროდ მათ შესახებ არავინ არ იცის საქართველოში, თითქმის არავინ იცნობს, მაგრამ ძალიან ბევრი მოხალისია აფხაზეთიდან, სოხუმიდან, კიევში და არა მარტო კიევში.
Vreau mă tot unde ai ținut de საზოგადოება, ეს ადამიანები ჩვენთვის მაგალითები არიან და მათიდან ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ. ნამდვილად. დათო, რთული იყო ჩაბმა ომში. ბოდიში, დათოზე საუბრობდით ეხლა და უცბად მართალი გითხრა, ცოტა როგორც კი სოხუმელებს ახსენებენ მითუმეტეს ამ ომის პერიოდში, ეგრევე რაღაცა ემოციაში ვარდები ხოლმე მე თვითონ და რაღაცა ცდილობ. მე ვიცი თქვენს აფხაზეთთან სანდებით და თქვენთვის ეს განსაკუთრებულად აი იმდენად დიდ ემოციაში რომ აი ვერც კი წარმოგიდგენ და აი სახლში მაგალითად დედაჩემმა მითხრა რომ მოდი ისა მოძებნოთო სად გვაქვს შენახული ჩვენი რაღაცა ეზოს და სახლის გეგმაო იქ რაღაცაო იქნებაო მალეო დაბრუნება იქნებაო დედაჩემი მეუბნება ანუ იმდენად რაღაცა იმედიც მიეცათ სხვა შორის სოხუმელებს და ადამიანებს იმისა რომ არ ვიცი თუ კი ეს ბრძოლა ისე დამთავრდა რომ ა დაუცებად დამთავრდება ისე როგორც ჩვენ გვინდა. შემდეგ უკვე ძალიან მალე შეიძლება მოხდეს დეოკუპაცია. არ მინდა ისიც რომ რაღაცა წარმოვიდგინოთ ზღაპარი ხდება ძალიან რთული პოლიტიკური პროცესია ზოგადად მთელი მსოფლიოა ამაში ჩართული და თან ვერ ერთვება ეგეც არის და უყურებთ აი ამ ხალხის სიკვდილს ყოველდღიურად ყოველი ინფორმაცია ჩვენთვის არის შოკის მომგვრელი. მირო მაინტერესებს შენი თვალით რას ხედავ დღეს რა ვითარება კიევში იმყოფები ახლა მითხარი რა ვითარებაა კიევში და რას ასე ვთქვათ დაგვაიმედებდი და გვეთყოდი რომ აი იხევს თუ არა რუსული არმია უკან როგორც გავრცელდა ინფორმაცია ჩერნიგოვიდან და კიევიდან რაღაც არმია გაყავს რუსეთსო და მართალია ეს ამბავი ანუ კონდა საუბარი იმ წერტილებში სადაც კონკრეტულად ახლა მიმდინარე საბრძოლო მოქმედებები და სხვათა შორის შეჩერებულია უკვე საბრძოლო მოქმედებები კიევში და ჩერნიგოვში ორივე მხრიდან და ანუ არის რაღაცა სიგნალები იმის რომ გაყავან რუს აგრესორებს სამხედრო ტექნიკა მაგრამ ჩვენ გვახსოვს რუსების ანალოგი სოხუმშიც, როცა ჩვენ გავიყვანეს ჯარები და მათ მეგრემ რაც მოხდა ყველამ კარგად ვიცით. ამიტომ სასიხარულია ეს ფაქტი, რომ დაიწყეს თითქოს და ჯარების გაყვანა, მაგრამ როცა თურქეთში მიიღებენ ოფიციალურ ხელშეკრულებას ის მხარეები, რომლებიც არიან ჩართული ამ პროცესში, ჩვენ კარგად ვიცით, ოფიციალური და ეს რა ქვია ქართულად როგორ არის დოკუმენტი როცა დაიდება მაგიდაზე აი მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ უკვე ოფიციალურად შეგვიძლია რომ მოვისუნთქოთ და რაღაცა ეს ყველაფერი არის მე აქ გავიცანი ბედნიერი ვარ ისეთი მებრძოლები რომლებიც მთელი ცხოვრება იციან აფხაზეთში რა გააკეთეს სოხუმში რუსებმა ცხინვალში ყირიმში, დონეცკში, დონბაში და ამ ბიჭებიდან მე რაც აი თქვენ კითხვა რომელიც მე დამისვით თქვენ მიახლოებით კითხვა მეც დაუსვი ამ ბიჭებს და ანუ არავის არ ჯერა რუსების და როცა იქნება ოფიციალური ხელშეკრულება მაგიდაზე მე ჩვენ შევიყოთ დაიმედებული მანამდე ეს ყველაფერი არის ესეთი საუბარი არავის არ ჯერა რუსების რას ნიშნავს? ანუ ბევრი მაგალითია, ბევრჯერ დაარღვიეს ხელშეკრულება, ბევრჯერ კი, ეს რუსეთი ამით არის ცნობილი. მე მგონი არც ყოფილა საერთოდ შემთხვევა, რომ შეესრულებინა სვალდებულება. ანუ იმის ჩვენ იმის საფუძველი არა გვაქვს, ჩვენ იმის მაგალითი არა გვაქვს, ჩვენ ვიყოთ მშვიდად ან ერთი წამით მოუძუნძეთ, ერთი წამით გამოვიდეთ პოზიციებიდან. ჩვენ ახლა გამოვიდეთ ილპენიდან, მაგრამ ბიჭები იქ არიან პოზიციაზე, ხო? ჩვენ იმის საფუძველს არ გვაძლევსო რომელიმე კონკრეტულ პოზიციიდან გამოიყვანოს უკრაინელმა უკრაინამ თავისი ჯარები ან პოზიციები დაასუსტოს. პირიქით, თუ მათ გაყავან ჩვენ უნდა გავაძლიეროთ. ეს იქნება ჩვენი თავისუფლების გარანტი. დიახ, დღეს მოხდა შეხვედრა და არახამიას თქმით შეხვედრისთვის საკმარისი მასალა არსებობს, ანუ ასეთი წინადადება გაუგზავნეთ რუსეთს, ველოდებით მათგან პასუხს. არახამიამ სტამბულში რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკების დასრულების შემდეგ და სხვათა შორის აი საინტერესო პროცესია რამდენად გჯერათ იმისა რომ მოლაპარაკებაში იგივე თუნდაც მოხალისეებს და იქაურ ბოევიკებს რამდენად ჯერათ რომ
რუსეთი გააჩერებს, მაგრამ ანუ არის იმის მოცემულობა, რომ რუსეთმა გააჩეროს თავის საბრძოლო მოქმედებები იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ის ახლა ატარებს და თქვა თუნდაც აი რას ფიქრობთ თქვენ, აი გადაინაცვლებს უფრო აღმოსავლეთის კენ, რატო გაყავს ჯარები, აი თუ არსებობს ამის შესახებ რაიმე აზრი იქ? მე თქვენს სიტყვაზე, მოხალისეზე და ბოევიკებზე შევცლედი ასე. აქ უკრაინაში ყოფი ვინც დარჩა, მე ვუწოდებ მათ თავისუფლებისათვის მებრძოლს. მებრძოლი გმირებს. კი ბატონო, არ ბოევიკი მე ვახსენებ, რომ მებრძოლები უნდა მეთქვა და შეიძლება რაღაცა სუფთა. აი, რაც შეეხება დავით არხამიას, მე მასთან დაკავშირებით ორი ოდე სიტყვით ვიტყვი. ხედავ სოციალურ ქსელებში საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ანუ რაღაცა გადაჭარბებულად ქილიკი და სიცილის, ანუ დავითის მიმართ. დავითი არის ერთადერთი ღირსეული ადამიანი და არა მარტო ერთადერთი, ვინც ბელარუსიაში გადავიდა, მოგეხსენება, თავიდან ომი რო დაიწყო, თავის სიცოცხლეს საფრთხის ქვეშ დააყენა და არა მარტო დავითმა, მე ვამაყობ, იმიტომ რომ ქართველი დავითის სახით კონკრეტულად იღებდა და იღებს დღესაც ამ მოლაპარაკებებში, თავისი წვლილი აქვს ამ უდიდეს საქმეში. და იყო შემთხვევა, იყო რისკი, რომ იმ რუს აგრესორებს ბელარუსიისკენ მიმავალი პირველივე მოლაპარაკებაზე ესკორტი დაეცხრილათ გზაში. და ამ ბიჭის ღირსებაზე და ეს არის უდიდესი ქართველი და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ღირსეული კაცია, ღირსეული კაცია და ყველა სიმ ჰეიტერებს, ვინც ზიან სახში და რაღაცეებს წერენ, თავი შეიკავონ ესეთი მიმოწერებისგან. ეს სირცხვილია უბრალოდ ასეთი ღირსეული კაცის მიმართ. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ რისი იმედი გვაქვს, მე ვიტყოდი, მე ამას ავხსნიდი, მე პირადად მაქვს იმედი და დღეს შეხვედრაზე თურქეთში დავინახე აბრამოვიჩი და არა მარტო ისეთი ცნობილი რუსი ოლიგარქები, ბიზნესმენები. ანუ მათ დაუბლოკოს ყველაფერი, რაც კი ყველა ანგარიშები და ძალიან დიდი, ანუ ძალიან დიდი ეკონომიკური ზიანი მიიღეს, ფინანსურად და ზიანი და ძალიან დიდი სანქციების წინაშე აღმოჩნდნენ ეს ოლიგარქები. მოგეხსენებათ, ისეთი დონის ოლიგარქები, როგორც აბრამოვიჩია, ძალიან დიდ როლს თამაშობენ რუსულ პოლიტიკაში და არა მარტო რუსულ პოლიტიკაში. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთლიანად რუსეთი სწორედ ამ ოლიგარქებისგან შედგება რეალურად და ყველაზე დიდი დარტყმა, რაც პასუხად მათ მიიღეს დასავლეთიდან, ეს იყო სწორედ ოლიგარქებზე დარტყმა. და ძალიან ნიშანდობლივია, რომ სწორედ ამ მონაწილეობაში მოლაპარაკებების აი ეს ოლიგარქები ჩადიან და ბიზნესმენები ჩადიან და როგორც ჩანს ახლა მათზეა დამოკიდებული თუნდაც ამ ომის განვითარების საკითხები, მე როგორც ხვდები. და ძალიან სამარცხვინო და სასაცილოა რუსეთის მხრიდან, რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ, მდგომარეობა, როცა მას უკვე არანაირი დიპლომატიური სხვა ხაზი აღარ გააჩნია, გარდა იმისა, რომ ჩართოს ბიზნესმენები და ოლიგარქები, რომ თუ კი რამე კარგს მოიტანს ეს რატომაც არა პრინციპში, მაგრამ მირო, მაინტერესებს, როგორ მიდის ხოლმე ბრძოლები, თქვენ თქვით, რომ როცა ჩაერთეთ უკვე და ავტომატი ხელში აღეთ, ირპენში იყავით პირველ ხაზზე და ეგ ძალიან რთული იყო ალბათ. აი, როგორ მიდის ბრძოლები, აი რასაც თქვენ თვალით ხედავდით, ანუ რამდენი პროცენტი არის უკრაინელების წინსვლა და რამდენი პროცენტია თქვათ რუსული იგივე აგრესიის, ანუ ისინი საფეხმავლოდ ვეღარ ახერხებენ როგორც ჩანს წინსვლას, ხო? ანუ ეხლა აგიხსნით, მე დედათ ეხლა თავისთავად არ დავიწყოს, მე არავით არის სამხედრო, ის არ მქონდა გამოცდილება, არც ჯარში ყოფილვარ და მაგ დიდი ექსპერტი არ გახლავარ, მაგრამ როც ბიჭებისგან მე ჩემი თვალითაც ნახე, თითქმის ყველა პოზიციაზე, სადაც მიმდინარეობდა თავიდან შეტაკებები, სამხედრო ოპერაციები, ეხლა უკვე შედარებით სიმშვიდეა, ანუ უკრაინელები იწყებენ ძირითადად საერთო არტილერიო
ალტირელია მუშაობს და შემდეგ უკვე ცოცხალი ძალა ეგრეთ წოდებულ წმენდა სახორციელებს, რაცა დაიკავონ პოზიციები და წინ წაიწიონ. მე მგონი სწორად ახსენე. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ საკმაოდ წინ წაიწიენ ის დაკარგული პოზიციები, რაც თავიდანვე დაიკავეს რუსმა ოკუპანტებმა, ის პოზიციები 80% კიევის შემოგარენში დაიკავეს უკვე უკრაინელმა, უკრაინის მხარემ, უკრაინელმა ჯარისკაცებმა. Ну, სასიხარულო არის ძალიან კარგი შედეგი, მაგრამ იმას ვიტყვი, რომ ეს არ იძლევა რაღაცა დიდ ანუ ეს არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ მოვდუნდეთ. მე კიდე ერთხელ მინდა გითხრა, მე რაღაცა რადიკალური როლს თამაში არ თამაშობ, მე უბრალოდ ბიჭებთან ერთად ვიყავი და ჩემი დღემდე და ჩემი წელი შემაქვს ამ პროცესში, რასაც ქვია თავისუფლებაში ბრძოლა. დიახ. მე გისურვებთ წარმატებას ამ თავისუფლებისთვის ბრძოლაში. არ ვიცი, წარმატება არის ერთადერთი, რომ ბრძოლა თავისუფლებისთვის გაგრძელდეს იქამდე, სანამ არ დამთავრდება თავისუფლების გამარჯვებით ის და დიდი მადლობა. თუ შეიძლება ერთ დავამატებო. ჩვენი ბიჭები ამას წინებდათ, დაიღუპა ორი ქართველი, ეხლა დაიღუპა დავითი ჩვენი და კიდე დავითთან ერთად დაგვეღუპა ჩვენ აზერბაიჯანელი მებრძოლი. ელნურ ხასანოვი, ჩვენ ალიკას ვეძახდით მას, კლეჩკას მოფერე ასე ზედმეტსახელად. და საინტერესო ისტორია მინდა მოყვა ჩემი და ალიკას შესახებ. მაინტერესებს ეს ისტორია და თუ დაგველოდები მირო, ზუსტად ერთი წუთი, რაღაც ორი წუთიანი რეკლამა გვაქვს რადიოში. დაუბრუნდეთ და მოგვიყევი ეს ისტორია და ისე დავასრულოთ გადაცემა. არ გათიშოთ, იყავით ხაზზე. ეს გადაცემა ლაივ კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. რადიო ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში. უნდაbit პირდაპირ ეთერში და მირო ვანაძეა ჩვენთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. დიახ, მირო, გისმენთ აზერბაიჯანელ მებრძოლზე ამბობდი თქვენ. კი, დავითთან ერთად დაიღუპა. დავითი დაიღუპა დაზვერვაზე შევიდნენ დავითი და ჩვენი აზერბაიჯანელი მებრძოლი ელნურ ხასანოვი, ალიკას ვეძახ ჩვენ ზედმეტსახელად. ანუ ეს ადამიანი იყო ძალიან შეყვარებული ქართველებზე და ძალიან პატარა მოკლე პერიოდში ძალიან დაუმეგობრდით. ერთი ასეთი საუზმეზე დილით საუბრები მიდიოდა აზერბაიჯანში. აზერბაიჯანის რამდენი ქალაქი იცი რაღაც ერთმანეთს ეკითხებოდით და ერთ-ერთმა უკრაინელმა, რომელიც საქართველოში 2008 წელს იბრძოდა საქართველოს მხარეს, ჩვენ ანუ რაღაც ხუმრობი თქვა ესე, ანუ დავით გარეჯიო. ვითომ ანუ ინტრიგა ჩააგდო ჩვენ შორის რაღაცა და ელნურისგან წამოვი მან მითხრა ასეთი რაღაცა: ქართველებმა და აზერბაიჯანელებმა არავითარ შემთხვევაში დავით გარეჯი არ უნდა გახდესო ჩვენი დაპირისპირების მიზეზიო. ქართველებმა ქრისტიანობა მათ უნდა ილოცონო და ჩვენ თვლით, რომ ეს არის ჩვენი ისტორიის ნაწილი და ჩვენ უნდა ვიაროთ ექსკურსიაზე, ანუ რომ იყოს ერთგვარი ნეიტრალური ტერიტორია, ეგ არავითარი სტრატეგიული მნიშვნელობის ეს არ არის. ანუ თავისი ის თვითონ იყო ლეიტენანტი ყარაბახის ომის მონაწილე და ანუ ეს თავისი ეს თავისი პირადი აზრი და სურვილი, თავისი სურვილი იყო ეს და ანუ მან ის თქვა, რომ პატივისცემა გამოხატა ჩვენს მიმართ და ამ ტერიტორიას უწოდა, ეს უბრალოდ ეს ის ტერიტორია არ არის, რის გამოც ჩვენ უფრო დიდი ისტორია გვაქვს ერთმანეთთან და არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დაუპირისპირდეთ ერთმანეთს და უბრალოდ ამ სიტყვების მერე უფრო დავაფასე ეს ბიჭი, იმიტომ რომ მართლაც ესეა, ჩვენ აზერბაიჯანელები და ქართველები არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუპირისპირდეთ ერთმანეთს და შეიძლება დიპლომატიურ დონეზე მოვაგვაროთ ეს საკითხი.
Diah, David Garage-ის თემაც ხო საკმაოდ ისეთია, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ამ თემას ასე ვთქვათ, ზოგადად ძალიან ფრთხილი მოქცევა ჭირდება, არანაირი ზედმეტი პათეტიკაც არ უნდა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ამას შეიძლება უარეს გამოიწვიოს. უბრალოდ თვითონ დაიწყოს. თქვენთან მიმართებაში არ ვამბობ, საერთოდ პოლიტიკურად ვფიქრობ, რომ არ არის ეს ისეთი თემა, რაც ახლა უნდა ჩავეჭიდოთ და რაღაცა გავაღვივოთ კონფლიქტური, ანუ ვაჩვენოთ ყველას, რომ თითქოს ჩვენ ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს საზღვართან. ალბათ არის პრობლემა, მაგრამ მე ვფიქრობ, არის ნამდვილად დიპლომატიური შანსები იმისათვის, რომ ეს საბოლოოდ კარგად მოგვარდეს. მე მაინც მგონია, რომ ესეც რაღაცა რუსული ჩადებული ნაღმივით არის, რომელიც აი უნდა გადავაბიჯოთ ისე, რომ არაფეთქდეთ ამაზე და გავნაღმოთ. მოკლედ და რუსული ნაღმის შედეგებს ჩვენ დღემდე ვიმკით ყველგან, არა მარტო უკრაინაში და გაუბრუნდები კიდევ ამ დაღუპული ბიჭების თემას. ჩვენი მებრძოლები კარპასკის სიჩის ქართული დანაყოფი, ჩვენი მეთაურია გოჩა ხურავა, ბიჭმა რომელმაც პირველად ჩვენი ქართველები რო დაიღუპენ, მაშინაც შევიდა და ტყვეების ზონაში გამოიყვანა ჩვენი გმირებად დაცემული და ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც გოჩამ დიდი გმირობა ჩაიდინა და ეს ბიჭები გამოიყვანა, სადაც ძალიან დიდი რისკი იყო, რომ დაღუპული, როცა შედიან დაღუპული ცხედრების გამოსატანად, არიან ჩასაფრებული სნაიპერები და შეიძლება იყოს დანაღმული ეს ადგილი მიცვალებულის და ძალიან დიდ რისკზე წავიდა ამ ბიჭმა და დიდი მადლობა მას და ასევე ჩვენს მეორე მეთაურს ჯამბულად ხოფერია, ძალიან გვეხმარება ამ პროცესში და დიდი მადლობა მას მინდა გადაუხადო. სხვათა შორის ჯამბულად ხოფერის ბიძა სოხუმში დაეცა, ისიც მერე გახლავს და ასევე კარგი მებრძოლი და დიდი მადლობა. ძალიან საინტერესოა, ერთ რამეს ვიტყოდი ამ ომის პერიოდი იმხრივ, რომ ძალიან ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს საუბარი ადამიანებთან, ვინც იქ იბრძვიან. აი მაგალითად გადაცემებში ჩართვა, ის დეტალები, რასაც თქვენ გვაწვდით, იგივე შენს გვიგზავნი ხოლმე ვიდეოებს, ჩვენს ნახულობთ და საქმის კურსში ვართ ხოლმე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მირო, გისურვებთ პირველ რიგში გამძლეობას და რასაკვირველია გამარჯვებას. მადლობა, დაგემშვიდობები მომავალ შეხვედრამდე. მშვიდობას უსურვებთ ყველას. მოკლედ, ეს იყო გადაცემა Live კომენტარი გიორგი გასვიანთან ერთად და პირდაპირ ეთერში მიმდინარე მოვლენებზე თავის მოსაზრებებს და კომენტარებს აკეთებდნენ ბატონ დათო ევგენიძე, მუსიკოსი და ასევე მირო ვანაძე, რომელიც არის უკრაინაში, კიევში იმყოფება ახლა, იბრძვის მოხალისია და ჩაგვერთო. მაშასე მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. დაელოდეთ ბატონი მამუკა არეშიძის გადაცემას კავკასიური აქცენტები. ეს გადაცემა Live კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. Radio Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში.